არ არის კაი ამბავი. ნახლუზნებლის და პროგნაზის მინისტრი ბატონი დიმიტრი სნასკინი. დაახლოებით. ბატონო დიმიტრი, უბრალოდ ძიმა რო დაგიძახოთ შეიძლება? ნუ სხვა რა გზაა. ბატონო ჯიმკა, დიდი მადლობა. ბატონო ჯიმკა, ესე იგი, იმას რა ქვია, ესე იგი, რაც მე შემეხება, რა ქვია? ამნისტია. შეგეხოთ უკვე ამნისტია. ამნისტია, ესე იგი შემეხო. ძალიან კარგი სიტყვა, ორი პლუსი აქვს ძალიან დიდი. ჯერ ის რომ კარგი სიტყვა, უბრალოდ ძალიან მარტივად ვამბობ. თან მათავისუფლებენ. აი ესეთი რაღაცა არის. ბატონო მინისტრო, შეიძლება რაღაც გკითხოთ? დიახ. რატო უშვებთ ამ ადამიანს მხოლოდ? გაჩუნდი შენი. იმიტომ რომ შედარებით მსუბუქი დანაშაული აქვს ჩადენილი. როგორ გეგადრებათ? როგორ გეგადრებათ? გაჩუნდი შენი. მან ადამიანი დაჭრა ციხეში. გაჩუნდი შენი. ადამიანი დაჭრა ძალიან მძიმე. როგორ დაჭრა, ვინ დაჭრა? მე დავჭრა. სად დაგჭრა? კაი გულში, კაი ხანია დაჭრილა და არ ხორცდება. ეგ აი მსუბუქია. ისეთ თქვენთან ერთი კითხვა მქონდა. რამდენი წელი მოგისაჯეს თქვენ? ბატონო მინისტრო, კარგით რა ახლა. წლებთან დაკავშირებით კითხვებს ქალბატონებს არ უსვამენ საერთოდ. იცით რა მაინტერესებს? შეიძლება რომ მე შემეხოს ამნისტია? არა, იცით თქვენ ამნისტია ვერ შეგეხებათ. მაშინ თქვენ შემეხეთ, ოღონდ ეს კაბა ჩაიცვით. მე გამო ხო არ უგერებ შენ, დიდო, რაღაცა რამსები ხო არ გერებ. მე სტროკის დამატება მინდა კიდე. რა ხდება? აუ, კიდე ეს არის. აუ მინისტრია მოსული. გამოვედი, ა, სვობოდა? მინისტრია, რა სვობოდა, გადი იქ. რაც რა თქვენ მეცნობით საიდანაც. არა. გამოდი აქ. თქვენ წეღან გვერდით კამერაში არ იყავით? კი, გესაუბრეთ. კამერაში ვიყავი და ეს აქ რა გინდათ? ბოდიში ვერ მოგისწარეთ და ხელი მომიწერეთ შეწყალებაზე. სამი წელია ვერ გავედი ამ ციხიდან ხანიკით გავთხარე ხალახეს. ვერ გავაგენი გზა. არა, იცით ამაზე ვერ მოგიწერთ. ხელი ვერ მოგიწერთ. მით უმეტეს ახლა ამ ძალიან. შაკი მივიძია, გეხვეწები. მოგვიანებით გადავხედავ და მერე. გეხვეწები. არა, ვერ მოგიწერთ. ნამდვილად ვერ მოგიწერთ. ვერ მოგიწერთ, ვერ მოგიწერთ. ხელის ვერ მოგიწერთ. ვერ მოგიწერთ. კარგი, მაშინ რომელ კამერაში მიდიხართ აქედან? 309 კამერაში. 309. გადი ბიჭო, თორთო ჩემ გაზილე ეხლა აქედან მე ვიცი მე რა ეს. 309. 309, დიახ. შენ ნუ ესე იგი აშკარობ რა. 40 გრადუსი რაღაცა ამბები. ჩრდილოეთისკენ. ერთი წუთი. რა გაგიწერეთ, კარგად. რა ვიცი, 1000 გიზი არის. მოკლედ, პატიმრობო, რა მაინტერესებს? რამე პრობლემა ხო არ გაქვთ, რამე პრეტენზიები ხომ არ გაქვთ? თუ შეიძლება ბატონო მინისტრო მე ვიტყვი რა, ეს მარტო ჩემი პანჯგვლიანი რიჟა გაიცანი. ჩვენი ძმაკაცია. ბიჭო 24 საათი კიდე აქ უნდა იყო. მე თუ შეიძლება მოგმართავთ რა. ეს არ იფიქროთ რომ მარტო ჩემი პრობლემაა, მე მთელი ამ საკნის და საერთოდ მთელი ციხის სახელით მოგახსენებთ რა იმ რაც გვაწ უბრალოდ მე ვიქნები ის ადამიანი, რომელიც ამას გააჟღერებს თქვენთან. კი ბატონო, ბრძანეთ. თუ შეიძლება ერთი სათხოვარი მექნება, რამე ფილტრიანი ხო არა გაქვთ რომ მოვწიო? გამაგლიჯა ფილტრები ამ ორხიდიანმა. ორი გამოერთი რა. ორი გამოერთი. მადლობა. თუ შეიძლება რომ მომიკიდოთ იქნება ასანთიც ქონდა. ორ კაცი რა მიგეთე შეწყალება რა არა. არა, არ მოგეხსება. ორ კაცი აი მეძე არა სიაში, სიაში. რა მიგეთე რა კაცი ორ კაცი. შესული ვიყავი მინისტრად, გეუნე. შესული ვიყავი მინისტრად არ გამოდის არა. მას რაღა ზდაროვა ბიჭებს, როგორა ხართ? შეიკრიბა ბანდა? მოვიდა სკანდალა რა. ცუნცულაზე მიხედე ბიჭო. ვით მიგიცუნცულებ ეხა მაგ სახეს. ეს ახალია? რა ახალი ჩემ. მოგიყვანეს ჯერ? ჩუმად იყავი ბიჭო. მოიცა ბიჭო, ე. მიხედე იმას იქ შენ. ბიჭო, შემოუშვა. როგორ ხარ ე? კაი აქ? ჰე? ძმა, ძმა, ძმა. სულ კოდა. სულ სულ. ეს რა გეგონია? ე? რა გინდა ბიჭო? მინისტრია. მომისმინე რა ვინ არის? ო, ჰა, მინისტრი ხარ? ო, პრეზიდენტი ვარ, სასიამოვნოა. მომისმინე. ეს რა? რა გინდა? გამომატე ორ კაცზე მაინც გადავავლო თვალი რა ვიცი. რა რა. მინისტრია. მოიცა ერთი სამი. აა სნაძნენ ახსნუნებას თორ ათმი პროგნაცია დიმიტრი სნასკნინი ჭოჭი ჭოჭი. არა. სიაში იყავით? რა სიაში რა სიაში და ამნისტიის სიაში. არ მინდა ამნისტია დამიმატეთ 4 წელი დამიმატეთ 5 6 ბა მე კუთხეში დავდგები აქ. მოკლედ მეგობრებო, მე წავედი. კარგად იყავით, წარმატებებს გისურვებთ და რა მაინტერესებს ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. 309 საკანი საით არის? გაგაცილებთ. არა, საჭირო. მე გამო ასე გახვალ და რაც აგი როგორც კი გახვალ იქ ხელ მარჯვნივ. ხელ მარჯვნივ. დიახ, აქავე. აბა კარგად იყავით. კარგად იყავით, ორი კაცი. ორი კაცი. გავაცილოთ, სტუმარი გავაცილოთ. ეს ეს 309 არის. დიახ, 309-ია, გამარჯობა შაშკინიბიძე. ისე შენ არ ბიჭო, რა გინდა? რა ვერ მომიწერე წეღან და იქნება აქ მაინც. ბადრაგი სად არის? გაიყვანეთ ეს. მე თვითონ წავალ, მე თვითონ წავალ. აი რა რამანე. ესე იგი 24 საათში მიდიხარ? ვარ გითხარი ჭოჭი მეთქი? 24 საათში გადიხარ? დიახ, არ გავდივარ. წეული მციყო საშქირის ნელა. ყველაფერი და ეს აქ მისი მოსვლა. მოსვლა და ყველა და ხელის მოწერა წეული მციყოს. დააწყნა. და შენ წეული ციყო სადაც გინდა იქ წასულხარ. წაეთრე ეს არ ჩამჭირდები. რაც ამან დაგაკლო, აი ეხლა დაგიმატო, სუფეხებზე მკიდიხარ შენ და შენც. ე მოიცა. რაც გინდა ეხლა ისუყავი. აღარ გიყვარს? აი ეხლა მიდი და ამან შეგიყვაროს. აღარ გიყვარს ეს? სულ ფეხებზე მკიდია. გუგუშ. ე გუგუშ. შენი ჩემი პროსტა ე მოდი აქ ბიჭო. პროსტა გუგუშ, მოდი იქ გელაპარაკ. პროსტა არ მინდა რომ დამიმატონ სროკი რომ დამიმატონ პროსტა ე ბიჭო. ხელი არ აიწიოს ბიჭო. პროსტა გადაგფარსავ მაგ ძმებს. ხელი არ პროსტა არ მინდა სვობოდა. 24 საათში 24 საათში გავდივარ და პროსტა არ მინდა მიგი გუგუშკა. მიგი ჩემო. არ გინდა ეს ადი. ოე გუგუშკა. შენ რო გაგღლიზავ მაგ გუგუშკა. გადი ეხა მე ხელი არ აიწიოს. ჩემ ნერვებსაც აქვს თავის პრედელი ბიჭო. კუკურუკუ ბიჭო. ჰა ჩემ ნერვებსაც აქვს და მოსმინებას თავის პრედელი. მოგიყვან ეხლა მე. ბიჭო სენსორი. გადი მე. რა ხო ხედავ აი რა იყო გაბრაზდი ბიჭო. რა გინდა შენ მოდალაკ ხო არ გადიხარ არ გადიხარ სვაბოდაზე რა აუ ჩემი როტა მოვა ეხლა ვერ ვეფხმი მეთქი. ვერ ვეფხმი. ამ დამცირებას ისე ვერ შენია ცამხრივი სიყვარული. აი მე აი ბიჭო გუნდა მინისტრია მოსულია ბიჭო გამო დაანებე დაანებე ე დაანებე დაანებე ბიჭო დაანებე ბიჭო გამოდი დაანებე დავახშობ ამახვა. და დაანებე ბიჭო კაი ხო დავახშობ. ჩემი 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 დაშვები? ჩემი ჩემი ესე იგი. ჩემი წადი შენ საცოდავო წადი. წადი შენ. ვაიმე. წადი ესე წადი. ესე წადი. რჩები მე. ესე იგი რჩები. ხო ნუ ფაქტიურად ვრჩები. ძალიანაც კარგი. ხო რა ესე ვარგი მაქვს სასწავლებელი რაღაცა და ერთი წუთი. ხო რჩები? არა, მომისმინე? ხო. სხვა რაღაც საკითხი არის რა. რა საკითხია? რჩები და 1-2 საათი და წავალ მერე. სად არის ის ახვარი? მოიყვანე ისე უნდა დავახშო. მოიყვანე სად არის? მოკლავს. არ მოკლა რა! მოკლავს. ვაიმე ფუფლებზე ვერ გაღვივარ, ხო იცი გეხოცება..